კვარა რატო ფასობს? ძალიან დიდი ფეხბურთელია ჩემთვის. მაგრამ რა არის ყველაზე დიდი, რაც მოხიბლა, რითითაც მან მოხიბლა ევროპა. მსოფლიო, ევროპა არა, მსოფლიო. რომ კაცს ატყუებს. კრეატიულია. და ეს სად? ხო, ეს აკადემიაში არ ისწავლება. ხო, ეზო, ნუ აკადემიებში ეხა მე მაგალითად ძალიან გაოცებული ვიყავი, არ მინდა ეხა დავასახელო, ერთ ორ აკადემიაში ჩემი შვილის გადამკიდე ბრჭყალებში რო ვთქვათ, რომ მივიყვანე და უყურე, რა ხდებოდა, ეხა ბევრი ის გავიგე ხმა, რომ ის ერთი შეხებით ითამაშე, კაცს რო 12, 10, 9 წლის, 7 წლის ბავშვი ეუბნებიან, რომ კაცს ნუ ატყუებო. ერთი შეხებით ითამაშეო. პასი მიეცი. რა პასი იმ 7 წლის ბავშვი რომ მოდის იქ, მოდის გასართობად რომ აიღოს ბურთი და არავის არ მიცეს. აი აქედან იზრდება მერე ზუსტად აი ის კრეატიული ფეხბურთელები, რაც აქვს ზურიკო დავითაშვილს, კვარაცხელიას, ჩაკვეტაძეს, რატომ მოგვწონს ჩვენ ეს ფეხბურთელები? სრული ვიდეო ნახე ნიუსმეიკერსის YouTube არხზე. თუ მოგეწონა ეს ვიდეო, დაალაიქე და გამოიწერე იარაღი, რომ არ გამოგრჩეს შემდგომი საინტერესო სიახლეები.